გამარჯობათ. გვინდა რომ აი ეს რიცხვები ავიყვანოთ ამ გვერდზე მიწერილ ხარისხებში და როგორ გავაკეთეთ ეს? არსებობს ფორმულა, power formula. გამოვიძახოთ power formula, აქ უნდა მივუთითოთ პირველი რომელი რიცხვი აგვყავს ხარისხი და შემდეგ რამდენ ხარისხში აგვყავს. დავხურავთ და გავავრცელებთ ჩვენ ყველა ჩანაწერზე და აიყვანს ყველას იგივე ხარისხში, რა ხარისხის გვიწერია გვერდითა უჯრაში. და ასევე შეგვიძლია ამოვიღოთ ფესვი აი ამ რიცხვებიდან იგივე ხარისხით, რა ხარისხშიც გვეწერა და დაბრუნდება ამ რიცხვებში და როგორ გავაკეთოთ ეს? ამისთვის უნდა ტოლობა გამოვიძახოთ და ჩვენი ეს ხარისხში აყვანილი რიცხვი, შემდეგ უნდა დავწეროთ მის მერე აი ეს ნიშანი, ზემოთ მიმართული ის არივით და შემდეგ ფრჩხილებში უნდა დავწეროთ ერთი შეფარდებული იმ ხარისხზე, რა ხარისხშიც გვაქვს აყვანილი. აი ამ უჯრაზე დავდგები ხარისხის უჯრას და დავხურავ ფრჩხილს. Enter-ს მივცემ და გავავრცელებ ყველა ჩანაწერზე და დაბრუნდება იგივე რიცხვები, რაც გვეწერა თავიდან ჩვენ.